ნიკა პიროკოვისა დიდი მადლობა მინდა გითხრა. მართლა აი სამოცავი დამოკიდებულებისთვის და ერთი მინდა ვთქვა რომ თუ მართლა კონსოლიდაცია არ მოხდა გაერთიანებ ამ საკრალურ იდეასთან და ამ საკრალურ საკითხთან, რასაც ქვია აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნება, ჩვენ არაფერი არ გამოგვივ. პირველ ყოვლისა რა თქმა უნდა რუსეთთან ურთიერთობის დალაგება და შემდგომ უკვე აფხაზეთთან პირდაპირი კონტაქტები. გამორიცხულია სხვა სხვისი ჩარევა. თქვენ კარგად იცით, რომ უამრავი შექმნილი იყო პროექტები, უამრავი პლატფორმა იყო, დადიოდნენ, გახსოვთ, ჯენევის პლატფორმა და რაღაცის და რაღაცის არანაირი ჭორაობის, მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ არანაირი კონსტრუქციული ნაბიჯი, რაციონალური იმისა, რომ აფხაზეთის თემასთან დაკავშირებით რამე ყოფილიყო ჩვენთვის საერთოდ სასარგებლო და პოზიტიური არ ყოფილა. ამიტომ სხვა გზა უნდა, სხვანაირად უნდა შევხედოთ ამ პრობლემას. ამ ეს რა მე არ ვიცი, ჩვენ როგორ უნდა ვიცხოვროთ საქართველოს გარეშე, უკაცრავად აფხაზეთის და სამაშაბლოს გარეშე. ეს ხო ჩვენი ჯვარია. ჩვენ უნდა ვატაროთ ეს ჩვენი ჯვარი, ჩვენი მძიმე ჯვარია. სამწუხარო ჩვენ თაობა შეხვდა ეს, რომ ჩვენი თაობის დროს დაიკარგა აფხაზეთი და სამაჩაბლო და ჩვენი თაობის დროს უნდა არ დავაკლოთ და იმისე, რომ ეს ხარები დავებრუნოთ და დედა საქართველოს დავუბრუნოთ. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ის, რასაც ახლა ჩვენი პარტია აკეთებს და ნიკამ სწორად აღნიშნა, ის გენერალური გეზი, მაგისტრალური, რაც ჩვენ აქ გვაქვს აღებული, ნიკა ბატონსოსო, ეს არის რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესება, რუსეთის ფედერაციასთან პირველ ყოვლისა აღდგენა. ნონსენსია პოლიტიკური, 21 საუკუნეა, ხალხნო და დიპლომატიური ურთიერთობა არ აქვს. ჩვენ როდესაც ერთი საინტერესო მომენტი მინდა გავიხსენო, როდესაც ფრენებთან დაკავშირებით, ბატონიკა თუ გახსოვთ, აღვადგინეთ, აღდგა ფრენა და სოლიდარობა მშვიდობისად უდიდესი დამსახურება იყო. გახსოვთ რა ამბავი ატეხეს, რომ აი ფრენა თქვენ რუსეთთან გინათ, დღეს იცით რომ ბილეთს ვერ იშოვით. თბილისი რუსეთის მოსკოვის რეისზე ბილეთი არ იშოვება. აი გამორიცხულია, მიხუდე და ფასი არის დასაკლებით. ხო, ფასი რა თქმა უნდა, ეხა თქვენ იცით, მაგრამ მე რას ვიძახი, ნიკა, რომ ვერ იშოვი, იმიტომ რომ იმდენი მილიონამდე ბატონსოსო ცხოვრობს ლტოლვილი და იზოლებული, არ მიყვარს ეს სიტყვა ლტოლვილი და იზოლებული გადაადგილებული ქართველი რუსეთში. ჩვენ საუბრობთ ამ თემასთან დაკავშირებით, ხო? ეს ხო პირველ ჩრდილო კავკასიაში ბევრი ქართველი. აი ზუსტად, ზუსტად ჩრდილო კავკასიაში არალტოლვილი, ბევრი ქართველი. მე ერთი მომენტი მაქვს, ნიკა, უკაცრავად და შეიძლება ახლა ახალ რაღაცას ვიზახი ჩვენი მაყურებლისთვის. აი ისი თქვენ ძვირფასო ჩვენო ტელემაყურებლებო, დაახლოებით თუ არ ვცდები 100 სოფელ, თუ შეიძლება მეტი ნაკლები. არის ქართული წარმოშობის ჩეჩნეთში. სვანური წარმოშობის სოფლები არიან, რომელთაც თვითონ გერბი აქვთ. სვანური კოშკი და მათ ისია რომ ქართველები არიან და მათ ისია რომ სვანები არიან და ურთიერთობა უნდა ჩვენთან. ჩემს მეგობარს აქვს მათთან ურთიერთობა. ყაბარდო ბალყარეთში. სვანეთიდან გარდის რუსეთში გზა ყაბარდო ბალყარეთში. უამრავი ეთნიკური ქართველი ცხოვრობს. ქართველები, ანუ სვანები, წასული, მაგალითად აი უზდენოვები ცნობილი გვარია, იქ ცნობილი პიროვნებები არის, რომლებიც გახლავთ ეთნიკური სვანები, ვეზდენები, ვეზდენიძეები. ეს არის, ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ამათთან. ჩვენ აუცილებლად, აი კარგია ბატონმა სოსოვნო შემახსენა ეს ურთიერთობა ჩრდილოეთ კავკასიასთან უნდა განვაახლოთ. სამწუხაროდ ჩვენი როლი, რაც საქართველოს თბილისს კონდა დავკარგეთ კავკასიაში ლიდერის როლი. აი ახსოვს ბატონ სოსოს ახლა ჩვენი თაობის ისიც თქვენ რომ საქართველოში სპეციალურად სასწავლებლებში, თეატრალურ უნივერსიტეტში, კონსერვატორიაში, სამხატვრო აკადემიაში სპეციალური ჯგუფები იყო, რომ ასწავლიდნენ ჩრდილოეთ კავკასიიდან ჩამოსულებს ხალხო, ხო გახსოვთ? და დიდი სიამოვნებით მოდიოდნენ. მოდიოდნენ, სწავლობდნენ, განათლებას ღებულობდნენ და მე ისევ თავის ადგილებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტი, კათედრები იყო კავკასიური ენების და ჩვენ უდიდესი როლი გვაქვს იმაში, რომ იქ კავკასიური არნო ჩიქობავონ და დაწყებული გახსოვთ? დასაგები, დასაგები და ერთი